მიგრანტები არსად არ იყიდებენ ფეხს როგორც სათვისტომოს, თქვენ ეს კარგად იცით, როგორც სათვისტომო, იცით რატომ? სახლებს აქ ხიდულობენ. ფულს აქ აგზავნიან, ჩვენზე დგას მთელი საქართველოს ეკონომიკის უდიდესი ნაწილი, ჩვენ რომ არ ვიყოთ, შიმშილით მოკვდებოდა ეს ქვეყანა. ამ ხალხს აქვს თქვენი იმედი დღეს. ეს ხალხი თქვენ გიმზერთ იქიდან, თავისი ხმა, თავისი ღირსეული არჩევანი დააფიქსირა. მიუხედავად იმისა, რომ იყო სამუშაო დღე, არ ჩააგდეს ეს დღე, არ მიიღეს მხედველობაში ის, რომ მათზე იყო გათვლილი. ემიგრანტების ხმები არის ყველაზე ძვირფასი ხმა.